Система природы миловодицва. Нам се интересува, но тоа што ја штети рафела, груби шестома тоа што боли. Никој треба сме говори михте бит, најкачуваат. Едни оре сами, а овде згад по бисконтури, а овде згад по бисконтури каде веќе ми оре, мити треба огејарис. Ձալիան, ձալիան, ձալիան ու խեշի շեստում է բին։ Ոլի պրոբլեմ են իզմիրի չասուլը։ Իյատակշի կոմպիսիրեպիս, տեմպերատուրը գապարտուրեպիս կոմպիսիրեպիս գարաշ։ Սիստեմ աշի պիլտրեմի առաղենի է։ Սայարդոտ Սիստեմա սարդոտ ավտոմատիզիր է բուլի առարիս Ամ, ասուսավի մուշավուս, ոկ է դատրովար, թիտն է բուրատ Այս նաշերպես ախ, այս ադեմ բուլ ռիզիչ, իգյուն առայց սուգով եմ ասուս, սուգով էլ ա Ամ, ուպի գիտիս գաղապարը, ադամ Ես որապերին ու է գանակետին ես, որով ուղծանդ, ծարմուտ գիրնը ավիսադամի ենս, իզ գանակետը սիստեմիս, մարա ստուկտուրաշի սարդուտ գագիմաշի ենը, նարուզաշվոլից մողորովուլի արիստոն էվ է, դավիտ գայի խարի, դավիտ, Հադակետ է բուլի արիսոք է սիստեմա, որիպավ է, կասկաշի մոմուշավ է, իսե ուրցաջերվա, բրինցիշի պարալ ուրեջինչ չէ էրթե բուլի, ուծիլ է բլատ ուկուսարկվելիտ, ու ադախլարդու արով ուղթես նակադեպիս, պիվելադի Այդ թուխ է նոտ, ակնամ է մավալ է միլի, ոտիս կո ամիդար, ու մավալ է, շեմով է դա պիվելացրեշը, պիվելացրե դան գիտարոլի կորատ սիստեմիս կատանամրիմ, ասուտկատ պիսրջի կասուր է բաղոցիլ է բելի է, դա բանասիր է Та балансирава, принципши шазребелија, пивелади ми орадит рит. Аки хвипа, их обајквица да боле, принципши накадеби. Само вида накади. Пивелад рънши, а и гамо дис, принципши имас. Ам цлис накаса и дзулев се, вето да боле, кваве бис нас у себе. Та и опа пивелад рънши накадеби. Емно, пивелад, ойлазе принципши. Ойлазе цхели цертели, сарис бојлери. Шемусла. Так, бирзава, принципши, егрецо да боли обратка. Мишенек, сартуле бис. И сарис. Пивели сартуле ис. Мевари сартуле салке. Там и сами сартуле. Суга модис, принципши, отхи контуре. Бойлери. Ано, бойлери. Пивели сартуле, мевари сартуле, там и сами сартуле. Ауцили бели, а руца амшин тхуваш. Их опа накадеби. Նակատից ամույն ագիտրավլիք ուրատ էս խարը ուպրադատույր թուլ է, ամիտում նակատից ամույն կվեմութ։ Եկրոցով է բուլի ուկուսկար որա մողթես, ավոցիլ է բելի է, դաղենեց դա սաբանասիլ է բելի է վենտեղը, Ես ու կվիցի տասվոցետի աներով կապշի արիս, սիստեմի դա մումով ալ է, ինչ ուչկե շեջար է բաս, խործիլ դեմա ամպրիտաշ։ Սիստեմը դա բանասիր է բուլի է, տեկ ասույն է չուրը ռեժմշ։ Ավցիլ է բելի սիստեմի սխելից մ
მესამე სართულიდან წამოსული აკრეფილი აქვს ყველა სართულის ცხელიწყლის ნაკადები და ატარებს ბოილერში. ბოილერს არ აქვს ეგრეთ წოდებული შემოვალე რეციკულაციის. Recirkülasyon ise gerçekten de böyle bir etki ama tabii sadece yuva varız. Bu kusar kuyla tuhaf da tabii ki mutlaka ne yapardık da bana gerçekten de böyle şey modis. Tam atıyorum tuhkan sevizmiş şema varmış benim. Buran noktası prensip sistem aşı kadaklar to. Sıkılıcı kadar şey sua şey revatsiyon şey. Hem de bak sevizmiş şema mı var mı ilis sevapı metrelik şemdik kusar kuyla. Recirkülasyon çarptılıyor. Bu şu aşı öğrenmiş. Sampartuyu böyle ağzı. Ցელის მის მოხარებაში ეს საოცრებელია. აფეთქებადი კლაპანი, რაც არის გათვალისწინებული და არის ჩაყოფილი. გაჭირვალე კოლმაში, რომ დამკვეთმა დაინახოს. თუ გასა ეს მის მაჩვენებელია, რომ საფორტუებელი აუში, უნდა ისინჯოს წნევა. აცნახელი ეს უკვე ჰაერის. დამსვლელი აუცილებლად საფორტუებელი აუზის და საფორტუებელი აუზის ცენტრალური დამკვეთები ენტერა. Filtre. Ეგრეთ წოდებული, სულ კი 300 მიკრონიანი არის თვითრეცხვით, თვითრეცხვით, რომელიც უკვე გამოდის წრო ნაწილაკებს და საჩერებს. ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ფილტრის ფოტოშორის მეგობრობა ეს. სისტემის დამონტაჟება. ჩვეულ რეჟიმში დამთავრებულია. დამკვეთი მაყოფილია. დამკვეთის დაგმოყვილების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს მაყოფილი ვარ. Სრულად დაბალანსირებული არის სისტემა გასულია ჩვენ რეჟიმში. პირველი სართულის საცირკულაციო ნაცვლი მიწოდება. ეგრეთ წოდებული აბრატკა სისტემა არის პირველადი მეორადი წრე ბოილერის ნაცვლი. კონტურში ყველაზე ცხელი წერტილი პირველადი რაც უნდა იყოს ეს არის ბოილერი. ტემპერატურული მიწითებაზე და თავისი რეცირკულაციის Чем нас осыпало вилос. Вилос, вилос. Муша. Муша. Муша рециркуляции с насоси. Меоре сатули с насоси. Ме сами сатули с насоси. Сам сатули я не. Залки шеем купевит. Я на пивели сатули с. Меоре сатули с. Ме сами сатули с. Табалансиребули на кадебе. Ханджит. Каскаши мамушаве. Ори квабе. Boilerin nasıl sit? Ben gidiyorum bir operatif kulesi nasıl sit? Sistem agamar tuluyor ve gaz tuluyor çoğu rejimmiş. Herhalde çünkü tüy sası karolu. Tabağın sire bulu yarısın akademi. Minimal olu. Ak rogurt kaksot. Kada gete bulu ikna sistema. Mara minimal olu. Dana gara kemiz garaşı. E sistema kidev. Automatizir bitmiş. Şu dayı hıçıba. Мара ამ ეტაპზე არის იდეალურად გამართული და მუშაობს სულ ყველა სამივე სართულზე რადიატორები თანაბრად. რაც იმას ნიშნავს, რომ სისტემა არის გასული ჩვეულ რეჟიმში და დაბალანსირებული არის ხარჯები. ეგრეთ წოდებული აბრატკაზე აუცილებლად ფილტრი და კიდევ ერთი გორიზონტალურად, რადგან მომავალი ჭუჭი უნდა ეკრეფებოდეს აქ და არის როგორც აყენებთ ხოლმე ვერტიკალურად, სადაც ჩაედინება პირიქით მუხში. ამიტომ ჭუჭი ფილტრის მომსახურების პერიოდში დროს იკეთება ეს ვენტელი ერთი, იკეთება ვენტელი ეს ორი, იტიშება რა თქმა უნდა ქვამი და მომსახურებით ფილტრს. ეგრეთ წოდებული ფილტრი თვითრეცხვით ჩაუყენდება სისტემაში რედუქტორის ძმების აუცილებლად, რომ წნევა გადამეტებული არის მის მიწოდებს. კიდევ ერთი დაჟერი მეორებ მეგობრებო, არ მიცხინოთ მანო, სერიოზული სისტემა არის, როცა საქმე ეხება მით უმეტეს ორქვავს მომუშავე კასკაში. და რთული სისტემა არის, სადაც გვაქვს 25, ამ შემთხვევაში გვაქვს ჩვენ აქ 32 რადიატორი. 3 სართული ცხელიწყლის მომარაგებით, ბოილერით. და ხარჯების გათვალისწინებით აუცილებლად. პირველადი მეორადი წრე. გაგიკვირდებათ, მარა ეგრეთ წოდებული კიდრო
გამანაწილებელი ის არის მოყვარულების სიმეორებ, აი, ჩვენ ვიურათ. სადაც ხდება ნაკადების განაწილება. არ გიგონოთ ეს საგირა ზუსტად ის ნაკადების განაწილება, რასაც ქვია პირველადი მეორადი წრე. ეს არის. აი ზუსტად ეს წრე არის, სადაც იკვრება, ჩამოდის და აქედან წავიდა ქვაბში. მე მოხცევა რა მოხდეს აუცილებლად ეგრეთ წოდებული უკუსველები აბრანდეკ ლაპარაკი. გამომავალე. Შემოვიდა აი აქ შუაზე, გაიყო ნაკადები ორ ნაწილად, წავიდა ბოილერზე, პირველი ნაკადი, მისი აბრატკა, ეგრევე, ნაკადში. შემვიდა, გამოვიდა, მაგრამ ნასოსი აიძულებს მოძრაობას, პირდაპირ, ამიტომ, ეს ნასოსი ჩართული იქნება, ეს ნასოსი ჩართული იქნება, ნაკადები ნაწილდება თანაბრად, ამას ქვია ზუსტად, ხარჯების გადანაწილება. Kitru გამანაწილებელი ის არის გარეშე. Რაც ამ შემთხვევაში მოყვარულების შემეურებ დაიკავებდა ნახევარ საქვაბეს. Და იქნებოდა ჩემი მე თუ შემეკითხების სხვა ნათარ გამიგოთ მეტრნახევრიანი 2 მეტრიანი რაღაცა მახინჯური ტუბის ნაჭერი ჩამოგიდებული. რომელსაც არავითარი აზია რა აქვს. ნაკადების განაწილება ჩვეულებრივად ხდება პირველად მეორე წრეში. აგერ ამ შემთხვევაში 1 ნასოსი, 2 ნასოსი, 3 ნასოსი 4 ნასოსი სისტემაში მუშაობს. აა და გავიცხეთ კიდე. თქვაბის 5 ნასოსი, 6 ნასოსი. 6 ნასოსი შემთხვევაში ჩვეულებრივად ხდება ნაკადების გადანაწილება. ყოველგვარი გიდრო ის არის კიდე უჯე მეტრნახევრიანი ტრუბის კუსოკ, ანუ მეტრნახევრიანი 2 მეტრიანი ტრუბის ნაჭერის გარეშე. ფიზიკა. რაც ადამიანმა უნდა ისწავლოს. Там я лехолод на холод, а мы შემდე გვახდებოდეს გათბობის სისტემის აწყობა და არა მარტო ქვაბის დამონტაჟება და რადიატორზე შეერთება. Пробит, წარმატებები.